მოგე საუბრობთ ინტერნეტ ტელევიზია პატრიოტ ტელევიდან და დღეს ჩვენ წარმოვიდგენთ გადაცემას მედლის ორი მხარე. ჩვენი სტუმარია პოლიტოლოგი ბატონი პეტრე მამრაძე, ასე რომ ბატონი პეტრე მამრაძე არ იყო ორი მოწვევის პარლამენტის წევრი, მთავრობის კანცელარიის ხელმძღვანელი. ფიქრობ ძალიან საინტერესო საუბარი გვექნება ჩვენ დღეს. ჩვენ ვისაუბრებთ იმ საჭირბოლოტო საკითხებზე, რომელიც აწუხებს ჩვენ ქვეყანას, ჩვენ საზოგადოებას. დიდი მადლობა მინდა გადავხადო ბატონ პეტრეს მობრძანებისთვის, რომ გამონახა, აი ნახალწლებს დრო და მოვიდა ჩვენთან სტუდიაში, გვეწვია. ბატონ პეტრე, გამარჯობათ, გილოცავთ ახალწელს. დავიწყოთ ჩვენი გადაცემა, მინდა თქვენ შეგვიკითხოთ პირველი კითხვა, დაგისვათ ესეთი, ჩვენ გვახსოვს 2012 წლის შემდეგ, როდესაც რეალურად პირდაპირ თქვა დაეცა საქართველოში ფაშისტური ხელისუფლება, ქართულმა უცნებმა გაიმარჯვა ბიძინა ივანიშვილის დამსახურებით, რა თქმა უნდა, და რეალურად ასე თუ ისე ამოისუნთქა საზოგადოებამ, ასე თუ ისე რეალურად საზოგადოება დღეს თავისუფალია, გამოხატავს თავის, შეუძლია თავისუფლად გამოხატოს თავისი მოსაზრებები, მათ შორის პოლიტიკური მოსაზრებები, რაც ნამდვილად არ იყო სააკაშვილის ხაზრიანი მართველობის დროს. თუმცა ჩვენ გვახსოვს ბატონი ბიძინა ივანიშვილის სიტყვები, როდესაც მან თქვა, რომ პირველი წელი იქნება რთული, მეორე წელი იქნება შედარებით უკუთი, მესამე წელი უკვე ხალხი ზნობს უკეთესობას და მეოთხე წელი დაგება კარგი წელი საქართველოსთვის, ქართული საზოგადოებისთვის და საერთოდ ჩვენი ქვეყნისთვის. პირველ რიგში მინდა გითხოთ, რას ნიშნავს კარგი და ელოდებით თუ არა, რომ აი მესამე წელი, რომელიც ახლა დაიწყო 2015 წელი, იქნება უკეთესი ჩვენი საზოგადოებისთვის და ჩვენი ქვეყნისთვის, ვიდრე ეს იყო 2014 წელს. ამ სურვილებით და მოდოცით დავიწყე, რა თქმა უნდა, მითხა ყველას მიულოცა 2015 წელი და ჯანმრთელობა და ბედნიერება ყველას უსურვებ, მშვიდობა. ჩემი წამსი ასეთია, თუ ჯანმრთელობა აქვს ადამიანს და თუ მშვიდობა სოფებს, ვალდებულები ვართ, თუ ყველას მოვერიოთ ჩვენ თვითონ ამის შემდეგ. ეს ორი ფაქტორი თუ არის, იმიტომ რომ აქ ბევრი რამ ჩვენს დამკვიდრებული შეიძლება არ იყოს ამ ფაქტორებში. მე მინდა ასე მიესალმა რეგიონალურ საზოგადოებას, იმ საქმიანობას, რასაც ახორციელებ ამდენი წელიწადი, და გადავიდე თქვენ შეკითხვაზე და პასუხზე. ესე იგი, მე იმაჩნია, რომ ბიძინა ივანიშვილმა, რომელიც არის საქართველოს ისტორიაში ყველაზე დიდი ქველმოქმედი, ხასოსმა, აი ლეგენდებად ქცეულნი არიან ძმები ზუბალაშვილები, სარაჯიშვილი, სხვები არიან, ხო? მაგრამ ივანიშვილმა გაცილებით მეტი გააკეთა, ვიდრე მათ შეძლეს, მეტი შეძლო. უფრო მეტი საინტერესოა, რომ მისი ფინანსები, მისი ასკოთ თანხა, რაც მან შეაგროვა, იშოვა, ეს არის ქვეყნის გარეთ შეგროვებული. ამიტომ ეს არ არის საქართველოს მოქალაქეების ასთუ ისე ჯიბიდან წასული თანხა. და ამით ივანიშვილმა გაამაგრა ჩვენი ეროვნული ვალუტა. 2 მილიარდზე მეტი დახარჯა უანგაროდ თავის ერზე. შემდეგ იყო ეს უმაგარი თო რა, როცა მილიარდერმა, რომელსაც ნამდვილად არაფერი არ აკლდა, თავზე ხელი აიღო, უდიდეს რისკში ჩაიგდო თავი ოჯახის წევრებთან ერთად და უდიდესი წვლილი შეიტანა იმაში, რომ საქართველოს მოშორდა სააკაშვილის და მისი თანამზრახველების სადისტური სისტემა. ეს იმხელა დამსახურებაა, რომ მე არასოდეს არ საუბრობ შეცდომებზე, რომელიც ივანიშვილმა დაუშვა, შეიძლება დაუშვა, მაგალითად მარგველიშვილთან დაკავშირებით თვითონ აღიარა, რომ სულ სხვა ადამიანი დაახტა ბოლოს. მთავარი არის რა? მთავარი არის, რომ მოხდეს საზოგადოების მობილიზაცია და აწი, როცა თქვენ სამართლად აღნიშნეთ, რომ თავისუფლების ხარისხი მაღალია, სიტყვის თავისუფლება იქნება ეს, თუ სხვა ნებისმიერი სახის სამოქალაქო თავისუფლება, თუ ბიზნესის თავისუფლების ხარისხი, ხელისუფლების ძალადობის მხრიდან, ხო? ეს ყველაფერი ისეთი მაღალი ხარისხისა, რომ აწი ყველაფერს ჩვენ უნდა მოვაროთ და მიმითხოს ხოლმე, ჩვენ უნდა მივიჯიქნოთ პროვინციალიზმი, ნებისმიერი მისი გამოხატულება, ვინაიდან ეს არის ანტისახელმწიფოებრივი რამ. რას გულისხმობ? ჩვენ დავსპონდით, რომ კოალიცია ოცნება, რომელიც იყო თავიდანვე უაღრესად ჭრელი, ეკლექტური, და ჩვენ მოგვისმენია სატელეფონო საუბრები, სადაც კოალიციის ძირითადი
სუბიექტები, ლიდერები ერთმანეთს ნახატიეთ უცნაწური სიტყვებით აგინდებენ. უცნაწურსაც ვერ დავახერხებ, კიდევ უფრო შეიძლება ძიმე. ქუჩაშიც კი რომ ხშირად ვერ მოვისმენთ ისეთი. ეცეთ როგორ არის ახლა ერეპერტორის საზგაბების გელებში ვიმყოფებით ხო? მე შემიძლია გულახცედავ თქვა 62 წელს კაცი ვარ, მე არასოდეს ამ მიხმარიანს გავსი სიტყვები, რაც ამენტოს თუ მოყვები რომელსაც ჭირდება დიახრავას ესე არ კედლებში გამორიცხული ეს და ასე თურმე ასე იყენებენ და ერთმანეთის მიმართაც. ამიტომ გასველოდით ჩვენ და თქვა უნდა ვინც იყოს საქმეში ჩახედული არავინ ელოდა იმას რომ ეს ადამიანები შეძლებენ ქვეყნის მართვას. ვერ შეძლეს. ხას უსვამ, როგორც აღმასრულებელი ხელისუფლება ღარიბაშვილის მეთაურებით, როგორც პრეზიდენტი და პრეზიდენტის ქვეშ არსებული ინსტიტუტი, როგორც პარლამენტი, სადაც დავით უსუფაშვილი არის თავმჯდომარე და უმრავლესობა ოცნების კოალიციის არის დღესაც, ეს ალასანიას ჯგუფის გასვლის შემდეგ. მათ ვერ გაართფეს თავი დაკისრებულ ამოცანას და თამამად კი არა სამწუხაროდ უნდა აღინიშნოს, რომ ორი წელიწადია გასული, ორი წელიწადი რამდენიმე თვე ოცნების გამარჯვების შემდეგ და პრაქტიკულად არაფერი არ გაკეთდა ის, რაც აუცილებელი გასაკეთებელი იყო. ქვეყანა ვერ იმართება. ხას გაუსვა სააკაშვილის დანაშაულებრივმა ხელისუფლებამ იმდენად ძიმე დღეში დატოვა საქართველო, რომ ნებისმიერ გამოცდილ, პროფესიონალ და ვიტყვე შემართულ ხელისუფლებასაც მართლაც გაუჭირდებოდა ქვეყნის მოკლე დროში ამოყვანა იმ ძიმე ვითარებიდან. ნამდვილად გაუჭირდებოდა, მაგრამ თუდესაც მოდის ხელისუფლება, რომელიც თელ თავის ენერგიას ახარჯავს დამატებით პრემიებს, დამატებით ასე ჯიპების და კიდე რაღაცების შეძენას, რაც მანამდე ხელისუფლებას დახვდა სააკაშვილის დატოვებული ხომ, როცა ამაზე სკანდალზე იმართება. ეს უკვე მეტყველებს იმას, რომ ეს ადამიანები არ იყვნენ მზად. მე შემიძლია გავაგრძელო ეს თემა, ჩამოგითვალოთ რა უნდა გაეკეთებინათ, რაც შესაძლებელი იყო და რა არ გააკეთეს. მაგრამ ეს შეიძლება შემდგომი საუბრის თემაც იყოს. ბატონო პეტრე, აი არის ფეხბურთში ესეთი გამოთქმა, ძირითადად თელებს ახებათ ეს, რომ მადლობთ იმისთვის, თქვენი დამსახურებებისთვის, თუმცა როდესაც დაუშვებ შემდგომში შეცდომას, ამაზე პასუხი უნდა აქვს. ჩვენ რა თქმა უნდა არ შეიძლება მართლაც ადამიანი ძალიან უმადური უნდა იყოს, რომ არ ახსოვდეს ის რეჟიმი, რომელიც 9 წლის მანძილზე რეალურად საქართველოსში იყო. ეს იყო სააკაშვილის მართლაც ტირანული რეჟიმი, შეიძლება სადისტოსის რეჟიმი, რომელიც პრაქტიკულად თითქმის ყველას თუ არა 70% საქართველოს მოსახლეობის უმრავლესობა შეეხო. Ну, и карико мардо патимებს საუბარი ბიზნესის ჩამორთმევა, ტესური ტერორი და რა თქმა უნდა, ის რომ ბიძინა ივანიშვილმა ყველაფერი გააკეთა, მართლაც რისკი და სასწაულის ხაზე წავიდა ეს ადამიანი და რა თქმა უნდა, მოგვაშორა ეს ხელისუფლება. თუმცა კიდევ ერთხელ აი დაუბრუნდები, რომ მისივე სიტყვებს, რომ მეოთხე წელი მესამე იქნება უკეთესი და მეოთხე წელს უკვე საქართველოს და ქვეყანა დავაგდებ. ჩვენ ვატყობთ, რომ რეალურად არ მივდივართ ამ დალაგებისკენ, თუმცა კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გაუსვა, რომ ის, რომ სიტყვის თავისუფლება რეალურად ეს და მართლაც არის სიტყვის თავისუფლება დღეს და დღეს არავინ არ იდევნება არც პროუსულობისთვის, დღეს არავინ არ იდევნება ნებისმიერი ვექტორის ხანდაჭერისთვის, და ხომ ეს რეალობა. თუმცა თქვენ რაზე წაუბრობთ, რომ არ არის წინსვლა, არ არის არც ეკონომიკური ზრდა ქვეყანაში, ეს პრობლემა არ მოხდა და არ ხდება რეალურად არც საწვავის ინდონეზე გაიაფება, რაზეც თავიდან იყო საუბარი, არ გაიაფებულა ასევე რეალურად არც ელექტროენერგია, არ გაიაფდა არც გაზი, იმ ფასებზეა საუბარი, რასაც გველა გეუნებოდნენ და რაზეც გველაპარაკებოდნენ ზუსტად ქართული ოცნების წარმომადგენლები. და აქვე მინდა დავამატო ერთი რამ და შეკითხვა მინდა დაგისვათ ასეთი, რომ მე მახსოვს ბიძინა ივანიშვილი როგორც კი გამოჩნდა ქართულ პოლიტიკაში და თქვა, რომ ის შეებრძოლება ამ ტირანიას. მისი სიტყვა იყო პირდაპირ ასეთი, რომ ნუ მე მაპატიეთ, მე არ უყურებდი ტელევიზორს უბრალოდ და აქედან გამომდინარე არ ვიცოდი რა ხდებოდა ქვეყანაში. Ну, თუმცა შემდგომში უკვე როდესაც მე მომდიოდა ამბები, რომ ну, საკმაოდ ძიმე იყო ვითარება ქვეყანაში, მე მივიღე გადაწყვეტილება, რომ მე მივიღე გადაწყვეტილება, რომ
შეწინააღმდეგებოდი ამ რეჟიმს და მიიღო და რა თქმა უნდა გაიმარჯვა მან და მართლაც დაამარცხა ეს რეჟიმი, რომელიც სადაც ქვეყანა ვერ იტანდა, თუმცა ვერაფერსაც ვერ უშვებოდა რეალურად. და საინტერესო იყო ერთი რამ, რომ ბიძინა ივანიშვილი შემდგომში ტელევიზორსაც უყურებდა და როდესაც კოალიციას კრებდა, მან კარგად იცოდა იგივე, რომ რესპუბლიკურ პარტიას, რომელსაც 0.5 მეათედი% ჰქონდა რეიტინგი, ალასანიას ჯგუფი, რომელსაც ასევე არ ჰქონდა რეალურად რეიტინგი და შემდგომში უკვე ხმებიც კი დადის უკვე, რომ ბიძინა ივანიშვილმა თქვა, რომ ჩვენ რომ სამეგრელოში არჩევნები ვერ მოვიგეთ, ეს არ იყო მარტო იმის ბრალი, რომ იქ მაგალითად მოქმედებდნენ ეს ახალაიერების დაჯგუფებები და სხვადასხვა ეს სადისტური და ფაშისტური ორგანიზაციები. არა, მან თქვა, რომ ამის ბრალი იყო ასევე ალასანიას სისუსტე, თავად როგორც პოლიტიკოსის. და მინდა გითხრათ, რომ მე პირადად ვეთანხმები ამაში ნამდვილად, რა, ქართულ ოცნებას და მათ შორის ივანიშვილს, რომ ალასანი არ იყო ძლიერი პოლიტიკოსი და შეიძლებოდა სამეგრელოში არჩევნების მოგება. მაშინ, როდესაც იქ კოლოსალური თანხებიც იყო დახარჯული არჩევნების დროს ქართული ოცნებიდან და ყველა მხარდა ყველანაირი მხარდაჭერა ჰქონდა ალასანიას და არამარტო ბიძინა ივანიშვილისგან, მათ შორის დასავლელი პარტნიორებისგანაც, რომ მას უფრო უკეთესი შედეგი დაეთო. აი, რატომ გადაწყვიტა ბიძინა ივანიშვილმა მაშინ აი ესეთი ხალხის დაყენება გვერდზე, რომელიც დღეს რეალურად აი ყველაზე დიდ წარმატებას, რომელიც იმის მიუხედავად თქვენ რო ისაუბრეთ იმ ქველმოქმედების, ქველმოქმედებაზე გაცილებით დიდ წარმატებას, როდესაც აი ისე რომ ვთქვათ, ესეთი გლეხური ენით, აი ურჩხულისგან გაანთავისუფლა ქვეყანა და ხალხი, დღესდღეობით ბიძინას რეიტინგს ურტყავს ეს ხალხი. ბიძინას რეიტინგს ანადგურებს ის კოალიცია, რომელიც დღესდღეობის ხელისუფლებაშია თუ ოპოზიციაში რეალურად ისინი მართავენ პოლიტიკურ პროცესს. აი თქვენი აზრი მაინტერესებს, რატომ არ მოისმინა ბიძინა და ხალხის იმ ხალხის, რომელიც ყოველ დღე მთელი წლის მანძილზე თხოვდა ბიძინას, რომ არ შეეყვანა რესპუბლიკელები, არ შეეყვანა ალასანია, ხალხი, რომელიც ამბობდა, რომ არ შეიძლება მარგველაშვილის პრეზიდენტად არჩევა. თუმცა ეს ყველა ჩვენ ავირჩიეთ ბიძინას ხათრით, ხო? ამაში ხომ მეთანხმებით ხო, ბიძინას ეს ფორმა მარგველაშვილის არჩევნები არჩევა შეიძლება და პირადად ბიძინა ივანიშვილის მე არ ვიცი პირადად ბიძინას თან შეიძლება მათ კარგი ხონდა კომუნიკაცია, მაგრამ ხშირი იყო ეს ტელევიზიებით ადამიანები, რომლებიც გამოდიოდნენ, მათ შორის ადამიანები, რომლებსაც პატივს ემსაზრებოდა, თუმცა ბიძინა არ მოისმინა მათი მოსაზრებით. მე იმდენად ახლოს და კარგად ვიცნობ ჩვენს პოლიტიკურ ელიტას პიროვნებებს, გარდა იმისა პირადად ვიცნობ დებს, სხვებს ვაკვირდებოდი ახლო და და მას შეგვიძლია ინტენსიური მუშაობის მარკო 22 წელიწადი. ეს სტაჟია, ეს ვადა. და მე ვიცი, რისგან შედგებიან, შედგება ეს ელიტა. მე მითხა შეგახსენოთ. ამ სააკაშვილის დროს დიახაც მოხდა, შეგახსენოთ. ოპოზიციის გველ მობილიზაცია 2007 წელს ნოემბერში. გახსოვთ მათი გამოსვლები? ეს თუ გავსოთ რო ხუთში, ექვსში და შვიდ ნოემბერს, საერთოდ არავინ არ ეკარებოდა იმ ადამიანებს, ისეთი ზეზღი გამოიწვიეს ქართველ ხალხში, თბილისელებში, ეს დაინახეს ამ ადამიანებს. პირადი ინტერესების გარდა არაფერი არ მოზარდა. ამის შემდეგ ისევ შეიკრიბნენ და 2009 წელს გადაკეტეს საქმეთ უსთაველი. ეს იყო არაჩვეულებრივი გამოფენა. აი პოპულარული ფილმის სახელწოდებას გამოვიყენებ, იმისა რას წარმოადგენდა მაშინდელი ოპოზიცია. ქალბატონმა სალომე ზურაბიშვილმა მერე აღიარა კიდევაც, ჩვენი კონტრპროდუქტიული, ანუ საპირისპირო შედეგის გამომწვევი აქციებით რამდენიმე წლით გაუხამძლებთ სააკაშვილის პოლიტიკური ცხოვრება. გეტყვით საინტერესო რამეს, და სხვა ოპოზიცია არ არსებობდა ხო მაშინ? მაშინ აკრედიტებული ელჩები თბილისში, უცხოელი ელჩები, ევროგაერთიანების, ნატოს წევრი ქვეყნების სხვები დადიოდნენ ყოველ დღე მარიოტში, თბილისის მარიოტში, სადაც შტაბ-ბინა იყო ოპოზიციის და ყოველ დღე ხდებოდა. და მათ შორის იყო თავიდან ოპტიმიზმი, ბევრი მათგანი დასავლეთის ელჩები, მეუბნებოდნენ კონფიდენციურად, რომ ეხლა რა თქმა უნდა ქართველი ხალხი მსახურებს ცვლილებებს, რა თქმა უნდა ეს სააკაშვილის მთავრობა ომის შემდეგ და ისაც ჩაიდინა სამხედრო პოლიტიკური ავანტიურა და ეს ყველაფერი და ეს
ადამიანის ფლებების დარში მასობრივი დარღვევები რა თქმა უნდა ქართული ხალხი იმსახურებს. მაგრამ იმ ოპოზიციის ლიდერებთან არ დაიწყო გვარების ჩამოთვლას, მაგრამ აბა გაიხსენეთ, რამდენი მათგანია დღეს კოალიცია ოცნებაში, ხო? იმ ლიდერებთან ურთიერთობის შემდეგ გაოგნებულები მეუბნებოდნენ. ესენი გამოქვაბულის კაცები და გამოქვაბულის ქალები ყოფილან. Caveman და Caveman. რა ეშველება საქართველოს ესენი თმოვნ ხელისუფლებაში? ალტერნატივა ესენი არიან, სხვა არავინ არ აჩანს. და ესენი თვასწები არიან, რა ეშველება საქართველოს? აი, როდესაც ივანიშვილმა მისივე სიტყვებით სრულიად მომზადებულმა სპონტანურად ეს ინტერვიუებში ნათქვამი გადადგა ეს ნაბიჯი, ემოციური ნაბიჯი და მოვიდა პოლიტიკაში და ცნობილი განცხადება გააკეთა, მაშინაც მათ შორის გაჩნდა რამდენიმე პიროვნება და საქართველოში მილიარდერებიც არიან, მდიდარი ადამიანი, მაშინაც გარკვეული ტიპის ადამიანები ჩნდებიან ეს გარშემო, რომლებიც ყველაფერზე მიდიან, რომ იმ ადამიანის ნდობა მოიპოვონ თავისი ანგარების გამო. ასე იყო ბადება და ქაშვილის აქტივობის ზუსტად მაგინდოდა მეც თქვენ და ის გაიხსენეთ ზოგიერთი და საინტერესოა, ბატონო პეტრო უკაცრავად შეგაწყვეტინეთ, მაგრამ ნუ თქვენეთ მაცხონოს ბაძო პატარკაციშვილი, ჩვენ გვახსოვს, რომ მასაც ბევრი სიკეთის გაკეთება უნდა ქვეყნისთვის, ჩემი თვალსაზრისით, ასე ვფიქრობდა, ასე გონიან, რა თქმა უნდა, ქველმოქმედებით ნამდვილად ვერ შევადარებთ მას ბიზინა ივანიშვილს, თუმცა მასაც ჰქონდა რა სიკეთე გაკეთებული ჩვენი სამშობლოსთვის, ჩვენი ქვეყნისთვის, რა თქმა უნდა, უფრო ნაკლები მასშტაბით, ვიდრე ეს ბიზინა ივანიშვილს. და მართალზანი ზუსტად იგივე ხალხს ხედავთ ჩვენ დღეს ბიძინა ივანიშვილის ღერძზე, რომელმაც დაღუპეს რეალურად ბადრ პატარკაცი. ნაწილს ხედავთ კიდევ იმ ადამიანების ღერძზე, რომლებმაც ბადრი პატარკაცი შვილამდე საკმაოდ ესე იგი ცუდი როლი ითამაშეს ასლან აბაშიძის გარემოცვაში. და ხედავთ იმავე პიროვნებებს დღესდღეობით ბიძინა ივანიშვილის გვერდზე. ეხლა რა არ მინტერესებს ის სიტყვა ვიხმარო, მაგრამ არ არის ბიძინა ივანიშვილი ესეთი სულელი კაცი, რომ აი არიწოდეს და ანალიზ ვერ უკეთებდეს, რომ ამ ადამიანებმა ორი ესეთი, ნუ მაინც რო თქვა, სერიოზული ფიგურა ერთი ღმერთმა დაიფაროს. ჩვენ ახლა გამოძიებას ვერ დავიწყებთ მეთ და რა თქმა უნდა ჭორების აყოლაც არ შეიძლება, რომ მოკლეს პატარკაციშვილი, არ მოკლეს თუ თავისით მოკლა, ეს ცოტა ისეთი თემაა, რომ ამას სულ სხვა გადაცემა და გაცილებით დიდი დრო დაჭირდება და მარტო ჩვენ ამას რა თქმა უნდა ვერ დავადგენ. ნუ ერთი ადამიანი სიყვაზე რო ვთქვა, პოლიტიკურად გააკოტრეს საქართველოში, მეორე ადამიანიც ასევე იმ დონეზე გააკოტრეს, რომ საქართველოს ფარგლებს გარეთ უძრო დღესაც ასლან აბაშიძეს ყოფა და ცხოვრება, ხო? აი რატომ, მაინც რატომ ხავს ეს ხალხი გვერდზე? რატომ უსმენს ამ ადამიანებს ბიძინა ივანიშვილი? და კიდევ ერთი რამე და დავამატე, როდესაც ბიძინა ივანიშვილი იყო საქართველოს პრემიერ-მინისტრი, მას რამოდენიმე არასამთავრობო ორგანიზაცია, 10-15-მდე არასამთავრობო ორგანიზაცია რამოდენიმეჯერ მიმართა და ითხოვდა ნუ ბიძინა ივანიშვილთან თავში შეხვედრას, რამოდენიმე ფორმატით, ესე ნახევარი საათი, 1 საათის ფორმატით, რომ თავიანთი მოსაზრებები გაეცნონ და შემდგომში საერთოდ ეს ხალხი ითხოვდა, რომ უბრალოდ მათ მისცემოდათ იმის საშუალება, რომ დასწრებოდნენ იმ ღონისძიებებს, სადაც იყო მოწვეული ყველა არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლები. სამწუხაროდ არ მიეცა ამ ორგანიზაციებს ამის საშუალება და ისეთი ტიპის ორგანიზაციებს მიეცა საშუალება ბიძინა ივანიშვილთან შეხვედრისა, როდესაც იგი პრემიერი იყო, მე ავსაუბრო ფიქრა, როდესაც ის ბიზნესმენია და მას ვისაც უნდა შეხვდება და ვისაც უნდა არა და ჩვეულებრივი მოქალაქეა, ხო, ეს სხვა, როდესაც იგი პრემიერი იყო, ხო? მან მხოლოდ და მხოლოდ ის ორგანიზაციები ხვდებოდნენ რაღაცა არჩეული ორგანიზაციები ვიღაცების მიერ, არც ხალხის სიმრავლით არ გამოირჩევია. აი, მაინც არის კითხვა მინდა დაგისვათ. მე ვფიქრობ, რომ აქვს ბიზნეს იმდენი გონებაც, ჭკუაც და გამოცდილებაც, რომ უნდა ხედავდეს, რატომ ხდება ეს ერთი და იგივე ხალხი ყველა ოლიგარქის გვერდზე. გეტყვით ამას ეს. ჩემი და მაყურებელს შევახსენო, რომ ჩემთვის ამ ქართველი კაცის საქართველოს ისტორიაში ყველაზე დიდი გუმბერაზე ქვემოქმედის სახელის და გვარის ცნება ყოველთვის სასიამოვნო საბაბია, რომ კიდევ ერთხელ დიდი მადლობა გითხრა როგორც საქართველოს მოქალაქემ. ჯერ იმ გრანდიოზული ქვემოქმედებისათვის. აი მე პირადად ბატონო პეტრე ისო მაპატიეთ რო შეგაცხოთინეთ, მაგრამ
გაცილებით უფრო დიდი მაგობა მინდა მას გადავუხადო იმისა, რომ მან რეჟიმი მოაშორა საქართველოს. და მე რო ეს ორი ქველმოქმედება ეს რა თქმა უნდა, ეს არის ძალიან კარგი რა. ესეც ქველმოქმედება. თუმცა აი ეს რეჟიმი ვინც რა არ უნდა თქვას დღეს, არ უნდა ისაუბროს რომ ვიღაცები საუბრობდნენ ამას 2001-ში, 2-ში, ან 3-ში, ან 4-ში, ან საერთოდ საუბრობდნენ რომ რაღაც შეცვლილიყო ან 5-ში, ხო? რეალურად სააკაშვილის მოშორება ეს რო ვთქვათ ქვეყნიდან ეს შეძლო ბიზნესში. ნამდვილად, რა თქმა უნდა, ქართველი ხალხისას თქვათ, უდიდესი მხარდაჭერა თუმცა მან მოიპოვა მისი დამსახურება. და რა თქმა უნდა, ქართველი ხალხის უდიდესი დამსახურება, იმიტომ რომ ზოგიერთ ქვეყანაში პოსტსაბჭოთა სისტემაზე მსგავსი რეჟიმების მოშორება ვერ ხდება. გეთანხმება და არ დაიწყებს შემოწმებას გასაგები ზერის გამო. ეხლა ეს საერთოდ ყოველთვის მადლობით მოვისმენთ და იმაში რომ ნებისმიერი სხვა რა თქვა რაღაცა შეეშალა, რაღაცა ვერ გაითვალისწინა. მაგერთად არც კი ვიკადრებთ ამაზე ვაპარაკო. რაც მოგივა დავითო, ყველა ჩვენი თავითო, ჩვენ თავს უნდა თქვა. აბა ვინმე შეედა როსიო ვასტში, რაც ამ გასმა. არა, ბატონო პეტრო, მე ერთი წუთით არ ჩავთვალოთ რომ ჩვენ რაიმე ესე იგი იუნიშვილის წინა არა, ერთი წუთით არ პირიქით. ჩვენ ვამბობ ჯანსაღ კრიტიკას, იმიტომ რომ ჯანსაღი კრიტიკა ფიქრობ როგორც ივანიშვილს, ასევე ღარიბაშვილს, ასევე ხელისუფლებას სჭირდება. სჭირდება. არა, მე ბაბუფაი წარსულზე ვამბობ და იგი როდესაც იგი პრემიერი იყო, თორ ეხლა მას ყველანაირად ეთქვება. ერთხელ უკეთეს ვერ გააკეთეთ. ვერანაირად. წლების განმავლობაში ივანიშვილი არ ეკარებოდა საქართველოს პოლიტიკურ ცხოვრებას და ვერ დააბრალებდა ადამიანს. იცოდა რომ ეს მისი საქმე არ არის, თავის საქმე რაც არის, მაგრამ როგორ გააკეთა ჩვენ ყველა ვიცით, თუ ბიზნესში საერთაშორისო დონეზე, თუ ჩვენ ბატონო ქვემოქმედების დარგში, სადაც მისი კრედო იყო ერთადერთი რომ მუდამ ასახებდით. მე ისე დაგეხმარებით, რომ თქვენ ჩემს ახალს მივახსენებთ მე სამიდა. ეს არის ნამდვილი ქვემოქმედის წამსი კრედო, ხო? ეხლა ეს გააკეთე. ეხლა ამის შემდეგ მე გეტყვით როგორ ხდება. როცა ჩდება ადამიანი, რომელიც გამოცდილია, აი მაგურაშვილმა შეძლო ივანიშვილის მოტყუება. მე ეს არ მეკითხი და მე მინახავს მაგურაშვილი როგორ შეუჩდა ჟვანიას, როგორ ასრულებდა ჟვანიას გვერდი, შესაბამის ფუნქციას, ესე მჩეველი და ეხმარებოდა, ასე ვთქვათ, როგორ გადაინაცვლა აპოჯანადას სტაჟარიას გადაცოლების შემდეგ. ამ ადამიანს ეს უნარი აქვს. მე შეგახსენებ, რომ ივანიშვილი ხანდა თქვა, როცა კრიტიკა იყო ერთ-ერთი, ასე ვთქვათ, მისი ძირითადი მშვენის მიმართ, მან თქვა, რომ ეს არის უმწიყო ადამიანი. აბსოლუტურად პატრიოტი და ბრძენი კაცი და ბედნიერია, რომ ეს ადამიანი მის გვერდით არის. შემდეგ იყო ლაპარაკი პროკურატურაზე და თქვა, რომ აი რა კარგია, ნაციშვილი არის პროკურატურაში და აკეთებს იმას, რასაც ვერ აკეთებს ბიბაშვილი. ციტირა. მე გეტყვით, რომ შევარდანზე სამსას ქონდა უზარმაზარი გამოცდილება პოლიტიკური. უზარმაზარი. გადახედეთ მის ბიოგრაფიას. კაცი, რომელიც მე ვახდა პოლიტბიროს კანდიდატი, პოლიტბიროს წევრი. ანუ დუალ შევარდანზე ხან კალიბრით რომ ჩანაზე ის ბიზნესში არაფერი არ ქონდა შეტანილი არასოდეს, არც გაკარებია, მაგრამ ეს იყო მისი სფერო. მილიარდერი იყო ამ საქმეში და აღიარა ეს სოფლიო. აი მას ჩამოსულს ძალიან უჭირდა ამ პოლიტიკურ დაჯგუფებებთან მუშაობა, ურთიერთობა და გარკვევა. ეს ძალიან რთულია მაშინაც კი, როცა როგორც ციტყვიან 24 საათი და ფანტასტიკური შემსრულებლად გამოირჩეოდა ეს ადამიანი შევარდანზე, ხო? ეს ძალიან რთულია. და როდესაც ივანიშვილი ასახელებდა იმას, რომ ჩემთვის პოლიტიკაში ჩემი გუროები არიან დავით უსუფაშვილი და თინათინ ქედაშვილი, მაშინ ყოველფერი იყო კი ათამაშო. აბა ეკითხა ცხვებისთვის, ვისაც ურთიერთობა ჰქონდა ცოლქმართან, რას არ მოგენან, ხო? როგორც პოლიტიკოსები, როგორც მოქალაქეები და ასე შემდეგ. მე სულ არ მიყვრის უსუფაშვილის შემდგომი განცხადება, რომ თურმე 20-ის თავი ამოცანა გადაარჩინოს ნაციონალური მოძრაობა. ანუ ზოგიერთი სხვა როგორ მისალოცი ბარათის გაუგზავნეს უსუფაშვილის სახელზე საქართველოს ადამიანს, რომელიც არის ძებნილი საქართველოში. მას გაუგზავნეს, ესე იგი, მისალოცი ბარათი. მე არ ვიცი ამას რა ქვია. და თუ იქ ჩაწერეს, რომ იმედია ჩამოხვალ და ჩაბარდები სამართალ დამცველებს, კარგი. არა, იქ წერია, რომ პირიქით, ესე იგი, უსულება ყოველგვარ წისვლას. ვენცას გეტყვით, აი უსუფაშვილი ახსენეთ, თორე სხვებზე შეიძლება კიდევ უფრო მეტის ლაპარაკი. თურმე თუ მაქს ნატოსგან არ მიიღებს საქართველოს
კაცობრიობის გეგმას, ამბობდა უელსის სამიტის წინ. საქართველოში მასობრივი დესტაბილიზაცია დაიწყებაო, ხოლო შემდეგ კი საქართველო აღიგვება პირიდან მიწისა გეოგრაფიული. ამას აკეთებს ქვეყნის პარლამენტის თავმჯდომარე, ხო, მეორე პირი რანგირებით, ეგ არის. რთულია, ძალიან რთულია და მე პრეტენზია არ მაქვს. იმის გამო რომ პროფესიონალი ვარ, იმის გამო რომ ვიცი რა გარდატეხას განიცდის ინფორმაცია იმ შემთხვევაშიაც კი, როდესაც პირველი პირი არის გამოცდილი პროფესიონალი საქართველოში. როდესაც შევარდნაძე მეუბნებოდა, სანამ კარგ ფორმაში იყო ბატონი ედუარდი, წვიმარი ფორმაში, მეუბნებოდა, საქართველო ეს ქვეყანა, სას 50 ადამიანს რო ერთ და იგივე კითხო, შეიძლება 50-ივე ტყვილი კითხავს უმაღლეს დონეს. და შეუნდა ქონდეს პეტრე იმის უნარი, 50-ს რომ მოუსმენ, იხდე რომ ეს ყველაფერი ტყვილია და ამ ტყვილიდან შეძლო ჭეშმარიტების რეკონსტრუქცია. ეს რთული ქვეყანაა სამართალ. ურთულეს. ამიტომ მე ასე მიმაჩნია, ჩვენ თუ გვინდა დღევანდელ დღეს უშვებოთ, აი მოვიკლოთ წარსულ დღეებზე დარდი, ხო? დიახ. ჩვენ ახლოს დიოს ხოლასკოს. ჩვენ დიდი მადლობა ვუთხრათ რა ივანიშვილს. ყოველგვარი ხათრის და სხვა ცნობების გარეშე დავერიოთ და მივიჯიქნოთ ის ადამიანები, რომლებიც აღმოჩნდნენ ხელისუფლებაში, ბევრი მათგანი სრულიად შემთხვევით. მარგველაშვილს მაშინ ხუმრობით, ბიძინა მარგველაშვილს ეძახდნენ. ბიძინა მარგველაშვილს. და რაც თქვა ივანიშვილმა, რომ თუ ოჯახის წევრები ვართ ყველანი ქართველები და თუ ოჯახში ხო ასე მიღებული ვისაც რა შეუძლია, იმდას აკეთებს, იმდას ეკაჩება რამდენი შეუძლია. და თუ ჩემი ზანა გაქვს, მიეცით ამ კაცს ხმა, ხო? და 60%-ზე მაინც მეტი მიეცით. ხალხმა მიეცეს, ხო? მე რა აღიარა, რომ თურმე სულ სხვა ადამიანი გამოჩნდა არჩევნების შემდეგ. ამიტომ ჩვენ მე მიმაჩნია რომ ახლა ჩვენზეა. როიტყვიან პოლიტიკაში სიტყვიან ამას, ბურთი ახლა ჩვენს მონეტაზეა, სამოქალაქო საზოგადოების მონეტაზეა. არაფერი არ გიგას წინ, რომ კარგი გაგებით დაბერიო. საფუძვლიანი დასაბუთებული კრიტიკით, შესაბამისი აქციებით და იქნება ეს საყდრისი თუ თავდაცამისოს განცხადება, თუ რომელიმე სხვა გადაცდენა, რამდენი იყოს ბოლოს იყოს სკანდალები. ბატონო პეტრე, აი თავდაცვის სამინისტროსთან ახლა საფტრესთან დაკავშირებით არ ვარ ინფორმირებული და ნუ არც მინდა რომ ახლა ესეთი განცხადება გავაკეთო, ვინაიდან ცოტა ისეთი რთულად არის საქმე, ნუ რეალურად მე პრემიერ-მინისტრის განცხადება მახსოვს, როდესაც მათქვა რომ სადიყავით, როცა ეკლესიებს ანგრევდნენ. აი ეს ვერ დავეთანხმები ნამდვილად. ვინაიდან ერთი ხრივ რა თქმა უნდა მართალია, სადიყო მაშინ ქართული საზოგადოება, როცა სანკაშულმა მართლაც არა თუ ეკლესიები, საერთოდ საქართველოს სახელმწიფოებრიობა დაანგრია და რეალურად მაშინ როდესაც მე კარგად მახსოვს თქვენ თავს როდესაც პარლამენტში დაგესხნენ, ხოლო და მხოლოდ იმის გამო როცა თქვენ სიმართლე გააჟღერეთ და თქვით რომ ყველაფერი გააკეთა სააკაშურმა და მისმა ხელისუფლებამ რომ საქართველოს დაეკარგა აფხაზეთი და სამაჩაბლო და მისცა საშუალება რუსეთს რომ ეღიარებინა ეს ორი ტერიტორია, ამას დღეს მარტო ჩვენ კი არა და თქვენ კი არა ბატონო პეტრე, მართლაც ყველა დასავლელი ლიდერიც ამაზე საუბრობს, რომ სააკაშურმა მისცა რუსეთს ამის საშუალება. 2008 წელს ჩაკეთებით ნაპატია თაგვისტოში, მე ვნახე ამერიკის, ევროპის, ავსტრალიის გაზეთების ნახე სხვაშორის ავსტრალიის გაზეთების კონდაც ნომატაი სათაურები გამოტანილი ქუდები. რომ სააკაშვილი თავისი ხელით ყველაფერს მიართმევს პუტინს. სააკაშვილი თამაშობს პუტინის თამარს. Plays his game. და ასე შემდეგ. ამას ამერიკელები ამბობდნენ, რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. მაგრამ მეორე მხრივ, ესე იგი ამ დროს არც ღარიბაშვილი არ გარსად არ გამოდიოდა, მინდა გითხრათ, არ გამოდიოდა და არანაირ წინააღმდეგობას არ წევდა. მაშინ როდესაც იგივე გურგულიანის, ანუ მე ვამბობ როგორც მოქალაქის პოზიცია და ნუ რა თქმა უნდა, საზოგადოება მაშინ იყო დაშინებული, შეშინებული, ტერორის ქვეშ იყო. თუმცა იყო რაღაც ჯგუფები, რომელიც გამოდიოდნენ და იმ დროს როცა მართლა ეს თუ ძალიან რთული პერიოდი იყო, ის ხალხი იგდებდა თავიანთ თავს სერიოზულ ხიმარში. ამ დროს ჩვენ არ გვახსოვს მაგაში. თუმცა მეორე მხრივ 3000 ადამიანი, რომელიც მართლა უმუშევარი რჩება,
ესეც გასათვალისწინებელია და ნუ ამ საკითხს მე ვფიქრობ უფრო სერიოზულად უნდა მიდგომა და მეცნიერულად და არტო პოპულიზმით, არა რომ აი ახლა არასამთავრობო ორგანიზაციების რაღაც ნაწილი იქ გამოდის ყოველდღე და იძახის რომ აი საპრესი უნდა გადარჩეს და ნუ არის იქ ჯგუფები რომლებიც ფინანსდება ზოგიერთი პიროვნებისგან და ორგანიზაციისგან რომელთაც რაღაც ფონის შექმნა უნდა სამხედროებთან დაკავშირებით, მაგრამ აი სამხედროებთან დაკავშირებით აი თუნდაც აი როდესაც გაკეთდა ესეთი განცხადება სამინისტრომ გავრცელა, მე ეგეც რაღაც შემაშფოთებელი ვერაფერი ვერ ვნახე. იქ იყო საუბარი იმაზე, რომ ქართველი ჯარისკაცებმა და საერთოდ საქართველოს მოქალაქეებმა თავი შეიკავო და არ მიიღონ მონაწილეობა უკრაინაში საბრძოლო მოქმედებებში. და ამას მოყვა იცით რაღაც სააკაშვილის და ამ ნაციონალური მოძრაობის ხრიდან რაღაც ესეთი ისტერიკა, რომ როგორ შეიძლება ამის აკრძალვა? კარგი შეიძლება ბატონო, არა მარტო მე ასე ვთქვი, ნაცები და განაცებული კოცები. გეთახმებით და ამ დროს განაცებული კოცები, კოცები ხო ისეთი ოცნებაა. თითქოს შეჯიბრებოდნენ ეს ისტერიკაში ნაცებს. ეს რა ქნეს, ეს რაღაცა და ასე. და სასწაული რა არის, იცით ბატონო პეტრე, ზუსტად აი ეს ფრთა, რომელზეც აი ხო თქვენ საუბრობთ, აი ნაცები და ეს განაცებული კოცები, ვითომ პროდასავლელები, არა და ნამდვილად რომ არაფერი სიახლოვე მათ არ აქვს არც დემოკრატიულობასთან და არც დასავლურ ფასეულობასთან, ფასეულობ ხო? და საუბრობენ ნამდვილად დასავლეთის სახელით. მომიყვანონ ერთი ქვეყანა, ერთი მაგალითი დასავლეთის რომელი ქვეყანა უჭერს მხარს რომელიმე თავისი ქვეყნის მოქალაქე იმყოფებოდეს უკრაინაში საბრძოლო მოქმედებაში. ან ერთი, ან მეორე ქვეყანა. ასეთ რამეს ვერავინ ვერ იტყვის და რა ქნას რეალურად, ესე იგი თავდაცვის სამინისტრომ დაგმო ის, რომ არ შეიძლება და არ უნდა მიიღოს თვითნებურად ადამიანებმა ომში მონაწილეობა საქართველოს მოქალაქეებად. მეტიც, წინა დღეს რეალურად და შემდგომში სააკაშვილის განცხადებები რაც იყო, მე ვფიქრობ მარტო ამის გამო შეიძლება აღძრულიყო სააკაშვილზე სისხლის სამართლის საქმე, როდესაც პირდაპირ მოუწოდებდა სააკაშვილის საქართველოს ყოფილ და ახლანდელ სამხედრო მოსამსახურეებს დაეტოვებინათ საქართველოს მოქალაქეობა, მიიღოთ უკრაინის მოქალაქეობა და დაეწყოთ უკრაინის ჯარში. ეს არის დეზერტირობისკენ მოწოდება საქართველოს სამხედრო, ესე იგი ჯარების დატოვებისკენ. ეს არის საბოტაჟი ქვეყნისთვის და მე არ ვიცი, ესე იგი ბატონო პეტრე, რა იყო ეს იმის მაგივრად, რომ როდესაც თემი მსოფლიო ამ და დასავლეთი საუბრობს იმაზე თუნდაც რომ ომი უნდა შეწყდეს უკრაინაში, სისხლი არ უნდა დაიყაროს, ესე იგი ჩვენ რატომღაც ჩვენ ხარს ვიჭერთ იმას, რომ საქართველოდან ქართველებმა მიიღონ საბრძოლო მოქმედებებში მონაწილეობა. მე მინდა უხსნა მოყოლებას, რომ რა თქმა უნდა სულ სპარამდულისმა ორივე შემთხვევაში მე ახსენე საქმისი და თავდასამინისტროს ამბები, როგორც ბოლო ორი სკანდალი, შეიძლება სხვაც იყოს, მაგრამ ხაც გამახსენდა ბოლო დროის ორი მნიშვნელოვანი სკანდალი. ორივე შემთხვევაში თავრობა გამოავლინა და გამოაშკარავა ის, რომ მას არ შეუძლია მენეჯმენტი. ვერ უმკლავდება ასეთ სიტუაციებს. თუ უფრო მეტიც, იმდენად არაპროფესიონალურად, არასწორად მოქმედებს, რომ თითქოს განზრახ აღვივებს აი ესეთ სკანდალებს. თუ სულ სპარეთ უნდა იმოქმედა. აი საქტრისი ხო? მე დღემდე ვაბიცი. არქეოლოგიც რო ვიყო, მე გარდა იმ შემთხვევისა, მე რომ მემუშავა შიგნით საქტრისის იმ მაღაროთუ სხვა რამ დამედგინა კოლეგებთან ერთად, რომ ეს მართლაც ძველი ძეგლია, ეს რომ ეღიარებინა სხვა მეცნიერებს, აღიარება საჭირო. აი დმანისის გათხრები აღიარებულია პრაქტიკულად. ხომ? მაშინ ვიტყოდი, აი ძეგლია. ამიტომ მე არ ვიკადე არც ერთხელ და არ გამოვედი იმ განცხადებით, რომ აი ძეგლია და ძეგლი აფეთქეს. მე ეს არ ვიცი. დღემდე არ ვიცი. აი გეთანხმებით, ეს უბრალოდ იგივე პოზიციაა, მაგრამ ეს სწორ გამოდა. ის მოქმედება გამოქმედება ჩაიდნენ თავრობა დაწყებული იმით, რომ გავრცელდა ინფორმაცია, რომ საერთოდ უფულოდ გადასცეს ლიცენზია იმ კომპანიას. თანხას კი არ გამოართვეს. მე ამას ვერ შეამოწმე, მაგრამ თავრობას უნდა ეზონა იმისთვის, რომ დაემტკიცებინა ეს ასე. და ბატონო პეტრო, ეს ხომ წესით უცნობელია, ეს ინფორმაცია არ არის საჯარო ინფორმაცია. და იყოს შეიძლება მისი გამოთხოვა და გაგება, რომ მართლაც, რომ თუ მართლაც ეს არის უფულოდ გადაცემული, ნუ აქ მინიმუმ უკვე ეჭვი კორუფციასთან უნდა ეს ეჭვი ჩვენს პრესაში ბევრჯერ გამოითქვა. და თავრობა ამას ვერაფერ ვერ დაუპირისპირა. მეორე,
როდესაც გამოდიან, ვინც შეისწავლა და მოვე 200 ჰექტარია ფართობი. და ერთი პატარა წერტილი, რომელიც რომ ყოველთვის ეჭვი იყო, რომ არის არსაუდა ასე და ძეგლია. იმას რომ მიადგები და უცებო მაფეთქებ, რომ ყველა დაახემა იმ ფაქტის წინაშე, რომ აი არაფერი აღარ არის დასაცავი, აღარ არის თქვენი ძეგლი, ხო? როცა შეგვიდა 200 ჰექტარზე იმუშაო და 3000 კაც როგორმე შეინახა, უფრო მეტი და დაიწყო შემდგომში გამოსვლა. თავრობა ყოფილიყო პროფესიონალი თავრობა. რას გააკეთეთ? შეთანხმებით კომპანიასთან, თუ საჭირო იყო საზრდო ფონდიდან ხელფასებსაც გასცემ და ორი თვის ხელფასებს რა არის შედარებით იმ ჯიბებთან და პრემიებთან. გეთანხმებით და 200 მილიონზე მეტი შეიტანეს ბიუჯეტში, კიდე იმატებენ ხელფასებს, როგორც გავცადე ინფორმაცია. ყველაფერს ვერ შემოწექ, რაც წავიკითხე იმას ვამბობ, ხო? ეს ამასთან შედარებით რა არის 3000 კაცის ორი თვის ხელფასი. გამოიყონე ქართული არქეოლოგია. ჩამოიყვანეს გერმანელის გამოდიოდა ვიღაცა და ასვი ტელევიზორში და იტყვია, ვიცით რა, შეცდომა ყოფილა. იმიტომ სტერილურ ძეგს რო იტყვის პრემიერ-მინისტრს, სკანდალია. საქართველოს პრემიერი რო იტყვის ძეგს, რო სტერილურია და სტერილურ ძეგს ამჯობინეთ. ხო? ანუ შეცდომა შეცდომაზე, კოკის პირული წვიმა შეცდომების, რომელიც არ ეპატიება არც ერთი მთავრობას. და ამან მოიყვანა ის, რომ ეს ხო ნოხიერი ნიადაგია. ხო? თუ ვიღაცა იქ თავის აღებულ გრანტს ამართლებს ამ პროტესტით, თუ ვიღაცა გულანთებული პატრიოტია და დღედაღამ დგას და ყველაფერს იკლებს, რომ იყოს იყვნენ ესეთები, ნამდვილად ფიცი, ჭრელი შემადგენლობა იქ თქვა ნაცისტების სარკაშვილის თანამზრახველები და თვითონ ამას გამოიყენებენ მაქსიმალურად და შემდეგ. აი საკვლისი. ხო, საკვლისზე მართლაც ესე და ემოქმედათ პროფესიონალურად. იმოქმედეს აი ვანდალურ დონეზე არაპროფესიონალურად. არა, ეს აი პირდაპირ ეს ჟანგონი თუ ვთქვა, აი პირდაპირ ხელისუფლება აი ძალიან ხშირად აი ეს რო ვთქვა, აი თო სატოპკე დათქმებს აძლევს ნაციონალურ მოძრაობას, მე სატოპკე დათქმებს, გამოვიდნენ მე უსმინე პარამიძეს, იქ უსმინე გამოვიდნენ რამოდენიმე ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები, რურუა და ესე იგი ისე ისაუბრეს საქართველოსზე, გეგონება მათ არ დაანგრიეს საქართველოსში და არ ამოძირკვეს მრავალი ძეგლი, მათ არ ააფეთქეს იმაში ამ უკვე შენებარე ძეგლი აჭარაში, აგდანში რა გააკეთეს საერთოდ სპეცნაზი. ანუ ესე გურცხო თხოვეზე დაგესწარი ილია ჭაჭურის მემორიალიც ზამოში. ეს ხო იყო სამარცხვინო რამ, მილიარდები იხარჯებოდა. ილია სურათი მას დიდი სურათი ეკი სურათის ფონზე გამოდიოდა და ის ახლა გაკეთდა. და სხვათა შორის მე ვიცი რომ რაღაც ახალგაზრდული ჯგუფი ძალიან მალე აპირებს ჩაატაროს საკმაოდ სერიოზული აქცია უკვე ბედრის ციხეს და მოითხოვს აუცილებლად ხელისუფლებისგან, რომ ხელისუფლება დაიწყოს გამოძიება ბებრის ციხის ნგრევასთან დაკავშირებით. იმიტომ რომ ბებრის ციხე დაინგრა 5 წლის უკან, ზუსტად იმ გარემოებებში, რომ სააკაშვილმა ამ ანტიკური ხანის ძეგში, რომელიც იუნესკოს სიაში იყო შესული, შეუშვა 500-მდე პატრიოტი, დააყენეს წყლის რეზერვუარები, არ იყო კანალიზაციის გაყვანილობა და იქ სადაც გარდაიცვალა და მონასტერი იყო საუკუნეების მანძილზე საქართველოს მეფე დემეტრე პირველი დავით აღმაშენებლის შვილი, ჩვენი მეფე, იქ მაპატიეთ და ხდებოდა იმას დავიდავანებოთ, რა ხდებოდა იქ საერთოდ და ნუ ეს ფეკალური მასები, წყალი, ყველაფერი იღურებოდა ამ კედლებში და ჩამოიშა. და რა თქმა უნდა მე ვიცი რომ ეს ახალგაზრდები მოითხოვენ, ნუ აღიძრა საერთოდ საქმე, რატომღაც აი ამ საკითხებზე საერთოდ არავინ არ მუშაობს. გადაცემების ციკლის მოწყობა შეიძლება იმაზე რა უნდა აღსრულიყო მაშინ. მარტივად რო თქვა ბატონო პეტრო, კიდევ თქვენ კიდევ კარგად გემახსოვრებათ საქართველოში პირდაპირ ცირკის გვერდზე რესტორანი არ ამკობი, რომელიც დაანგრიეს და არა მარტო რესტორანი დაინგრა მან, მით უმეტეს რომ ეს რესტორანი არ აქვში, რამოდენიმე ქართული ფილმი იყო გადაღებული, ეს იყო რაღაცა რო ვთქვა ისტორიასავით საქართველოს პატარა რაღაც ქალაქის კოლორიტივი. ამაზე არის საუბარი, რომ იქ ძალიან დაამახინჯდა ამითი საერთოდ ჩვენი ქალაქის, ჩვენი ცენტრში პირდაპირ შუაგულში ქალაქის იერსახე, ხო? აი იმაზე მართლაც და გამოვარდნენ ეს ნაციონალები და ერთი ამბავი ატეხეს საფრის ესეთი თემა. ამ დროს ერთი მხრივ ეთანხმები მე მღარიბაშვილს, რომ ეს რომ ყოფილიყო მაგალითად 2007-2008 წელი,
ისე დაანგრებდნენ მაგას, ისე განადგურებდნენ და ისე გააკეთებდნენ, რაც მათ გაუხარდებოდათ, რომ არც ტელევიზიით ამას არავინ არაჩვენებდა და არც ერთი არასამთავრობო ორგანიზაცია ვერც კი გაბედავდა რაიმე აქციის მოწყობას. მეც არაერთი მეცნიერი დავალებით, ჭალებში მეცნიერი გამომიდოდა და ეთქოდა, რომ ეს არ არის. ანუ აქ მართლაც მე მინდა ბალობა გადაუხადო, არა მარტო ბიძინა ივანიშვილს, თუნდაც დღევანდელ ხელისუფლებას, რომ აი ამ თვალსაზრისით სრული თავისუფლება. აბსოლუტური. მე გეტყვით, აი მილიონები დაიხარჯა კორტების უნიკალური კომპლექსის დანგრევაზე. დევისის თავისუფლებას. სახლი, რომელიც ქარის დროს 150-წლიანი ხეები მოიჭრა, მათ შორის უნიკალური ხეები და ეს ყველაფერი ბიუჯეტში ერთხელ აი თეატრში და პოტრი ასე იქნებოდა საკაშვილის დროს. ხელფასები გაცემული იმ დანგრევაში, ხო? ეს სხვა თემა, მაგრამ ვერას ვამ, აი საკლის სისტემა, ჩემს საინტერესო რომ ის ეს მართვის სპეციალისტი ეროვნ მარცხი სტრატეგიული ინსტიტუტის კონსულტანტი ხო? მე საკუთრივ ვიცი. აი რო დასვა ადამიანი, რომელსაც სტარება საერთოდ შეუძლია, საჭესთან არ მჯდარა. ვერ დაძრავს მანქანას. და უკვე მანქანა რაღაც სიჩქარეთებით, 60-ის სიჩქარეთებით და უცებ დასვა. და ჩააბარა ყველაფერი. რამდენმეც გაიგრის. რა ლაწალუწი აღხდება. ასე მივდივართ ჩვენ. თავდასხმისთვის განსხვავებით ბადაღებული შეცდომა ეს ერთია, იმიტომ რომ წერია შავი თეთრზე, რომ ალესანდრე კრივაშვილის გარდაცვალება მთლიანად ეკისრება წინა ხელისუფლებას. აი კონკრეტული ადამიანის გარდაცვალების დაკისრება არ შეიძლება, რა თქმა უნდა, არ შეიძლება. კრიკალაშვილი, რომელიც დაითხოვა ჯარიდან 2008 წელს შემოდგომაზე, დეკემბერში, და იმის შემდეგ კონტაქტი არ განუახლა საკაშვილის სამინისტრო, შეიძლება სულ სააკაშვილის მიმართ ანტაგონისტურად იყო განწყობილი და ვინც ის დედის გინებით მოიხსენებდა მას როგორც ბევრი ოფიცერი სხვა 2008 წლის ამბის შემდეგ ლაპარაკია და ვიცი როგორც მოღალატეს და ლაჩას ის უყურებდა, მაგრამ რაღაცა სხვა, თუნდაც ეკონომიკური გარემოების გამო შეიძლება ადამიანი წასულიყო აი ესეთი განწყობილი და წასულიყო და იქ აღმოჩენილიყო. თავდაც სამინისტროს რომ ცალცალკე გაეკეთებინა განცხადება. ერთი სამძიმარი და მწუხარება, რომ ადრე შერეულ ძალებში ნამსახურები ადამიანი დაიღუპა და მერე გარკვეული დროის შემდეგ, ან მანამდე გაეკეთებინა, ან დროის შემდეგ, გრიგალაშვილის ხსენების გარეშე გაეკეთებინა განცხადება. და ვალდებულია გააფრთხილოს საქართველოს ყველა მოქალაქე, რომ სააკაშვილი და მისი თანამგზავრები ეწევიან ასეთ საქმიანობას, რომ სააკაშვილი აცხადებს, რომ სააკაშვილმა რაკნა, იქ მოწოდება არის, კითხავს ბაბა ნახეთ შენი განცხადება, თუ იმას რამის მოუწოდებ. იქ ნათქვა მია, რომ მინდა ყველამ იცოდეს, ყველა ოფიცერი და შენ ვინც კი უკრაინაში ჩამოვა საბრძოლველად, ის მიიღებს უკრაინის მოქალაქეობას და ეხლა ხელფასარაფერ უწერია, მაგრამ ყველამ იცის, რომ ასე. ეხლა ნახეთ რა ხდება. Washington Post-ში. რუსეთში კი არა, Washington Post-ში სულ ერთი კვირისთანავე გამოვიდა წერილი, რომ აი ეს მებრძოლი ჯგუფები ჰაიდარი, კიდე სხვა ჰაიდარში დაიღუპა გრიგალაშვილი. ისინი კიევისთვის დახმარება თუ დიდი პრობლემა? თუ დამტკიცებულია, რომ დიდი პრობლემაა. მის შეერთებული ჯგუფები ხედრიონისა და სხვებისა იყო სტაბილოზე, არანაირად არ ეკუთვნებიან კიევს. როგორც უნდათ ისე მოქმედებენ, ზარალი ძალიან დიდია და პოროშენკო მათ ვერ აკონტროლებს. აღძრულია ათობით ცისი სამართლის საქმე მათ მიმართ, რაც ჩაიდინეს ამ ეროვნული მებრძოლების მიმართ და მე მაშინაც მეთქვი, აბა ვინმე იკითხოს, ნატოს წევრი ქვეყნები, ბალტიის პირეთის ლიდერები, ამ ყოფილ ლიდერები გადამდგარი, თუნდაც სააკაშვილივით უკვე ბადა გასული, ხო? ესე ვინმე მოუწოდებს თავის მოქალაქეებს, ვინმე ჩადის და პიარაქციებს აწყობს, მსგავსი რამ ამცნენია და არც არის ამასე ლაპარაკი. მაგრამ აი თქვათ, დაუშვა ეს უხეში შეცდომა თავდაც სამინისტრო აღდა ხმაურ, აი მერეა საინტერესო. რამოდენიმე კითხვა მინდა კიდევ დაგისვათ ბატონო პეტრე, მაგრამ აი მაინც ჩემ მოსაზრებას გაგაცნოთ მე სა დაკავშირებით და რა თქმა უნდა კითხვაც მინდა დაგისვათ. Ну
თვალსაჩინო ადაპირდაპირ ჩანს, რომ შეიძლება იმ გამოცდილების მიუხედავად, რაც აქვს, იგივე ჭიკაიძეს, იგივე ხალიბაშვილს, იგივე კიდევ ძალიან ბევრ პიროვნებას ქართულ ოცნებაში, ну ისინი არ არიან სადისტები. როგორი სადისტებიც, აი თქვენ ახსენეთ, ეს იყო ნაციონალური მოძრაობის პიროვნებაში. როგორიც იყო იგივე ეს ძმები, ახალაიები, ვანო მერაბიშვილის კლანის წარმომადგენლები, ციხისჯალათები. Ну ესენი ხო სადისტები და მათი მეთაური. მათ შორის მათი მეთაურიშვილი, მიხეილ სააკაშვილის მეთაური, ხო? ანუ ამ თვალსაზრისით ჩვენ ვხედავთ, რომ ეს ადამიანები სადისტები არ არიან. იგივე ჩვენ კონი ახლა არ იქნება ამაზე ჩვენს ორგანიზაციაზე დავიწყ ყოლაპარაკი, მაგრამ არა მარტო ჩვენს ორგანიზაციებს აქციები ჩაგვიტარებია, მათ შორის 2008 წლის შემდეგ და 2012-მდე და ჩვენ ვიცით თუ რა მდგომარეობა იყო, როგორი თული იყო ვითარება, როგორი პრესი მიდიოდა ადამიანებზე. ეს ყველაზე მცირედი ის იყო, რომ ახლობლების ნაციონალების სამსახურებიდან დათხოვნა, ეს იყო ყველაზე ესეთი რბილი მათ მიერ ზომა. ზომა ხო? ან ეს არ არის. ეს უკეთესობისკენ მართლაც მივდივართ. გეთანხმები თავიდან ბოლომდე, რომ სამოქალაქო საზოგადოება უნდა შეიქმნას, უნდა შეიქმნას და უნდა თავად უნდა დაიწყოს კრიტიკა ხელისუფლების, ვინაიდან მე თქვენ გამსმენია კიდე ციგვი მიხეილ სააკაშვილზე, როდესაც თქვენ გისაუბრეთ, რომ ის ექვსი თვე დაფრინავდა ეკონომ კლასის თვითმფრინავით, როდესაც მოვიდა ხელისუფლებაში, ხოლო იმი მას შემდეგ, რაც მას ყველაფრის უფლება მისცა საზოგადოება, ზუსტად მან გააკეთა ყველაფერი და გარყვნა იმ ზედმეტობა ძალაუფლება. ზუსტად და ანუ ჩვენ არ უნდა მივცეთ იმ იგივე საშუალება ამავე ხელისუფლებას. არ უნდა მივცეთ იმის საშუალება, რომ ეს ხელისუფლებაც გაიყვნას და მე ვთქვა, რომ მოიმე, ესეთი სადისტები ყოფილა. ჩვენ რეალურად მივეცით სააკაშვილს ამის უფლება და შევქმნით მონსტრი, ახლა არ უნდა შევქმნათ მონსტრი უკვე ამ ახალი ხელისუფლების სახით. მაგრამ რა არის იცით, ხშირად არის საუბარი, რომ ივანიშვილი და დაბრუნდეს, არ უნდა დაბრუნდეს პოლიტიკაში, ან ძალიან ბევრ თავად პოლიტიკოსაც უთქვია და მათ შორის ქართულ ოცნებაში მყოფ პოლიტიკოსებსაც, რომ აი კარგი იქნება, რომ ივანიშვილი არ წასულიყო. ხო, რას ფიქრობთ ბატონო პეტრე, აი ესეთია ჩემი კითხვა. მითუმეტეს აი ბოლო დროს რამოდენიმე თვეა ბიძინა ივანიშვილი მან დაიწყო გამოჩენა უკვე სხვადასხვა ღონისძიებებზე, აკეთებს განცხადებებს. ხომ არ ფიქრობთ, რომ ბიძინა ივანიშვილმა დაინახა, რომ მაინდამაინც კარგად არ არის საქმე და რას ფიქრობთ, დაფხომ არ დაბრუნდება ივანიშვილი პოლიტიკაში და ხომ არ აპირებს ის უკვე 2016 წელს თავად ჩაუდგეს ისევ პირველად? რომ გონია. Ну, рад შეული აკვირდება, თუმცა ისი დღეს ეს იგი ცნობილი სხვა რაღაცები ცხოვრობს, სხვა რაღაცები აინტერესებს მას. აი ხო, ნიჩე ახსენა, რომ კითხულობს ნიჩეს და სხვათა შორის ნიჩეზე ბატონო პეტრე ამაზეც ერთი ამბავი აუტეხეს ადამიანს. ხო, ამ დროს რა არის იცით, რომ ყველა ადამიანი არის თავისუფალი. ყველა ადამიანს შეუძლია ქონდეს თავისი მოსაზრება. მე მინდა გითხრათ, რომ აი ნიჩესთან დაკავშირებით, ну, ახლა არის სხვადასხვა მოსაზრებები, საერთოდ მათ შორის ქრისტიანულ სამყაროში, მართლმადიდებლურ სამყაროში საერთოდ ნიჩე არ აღიქმება, როგორც ასე იგი აღიქმება როგორც დემონური მოვლენა და ნიჩეს სიკვდილის ბოლო წუთები იყო ასეთი, მას სიკვდილი თავის სიცოცხლე დაასრულა საგიჟეთში და მისი ბოლო სიტყვა სიკვდილის წინ იყო ასეთი: მაინც მაჯობე ნაზარეველო, აი ეს აღმოხდა ბოლო სიტყვა და ის არსიდებ ძოდა ქრისტეს და საერთოდ ქრისტიანობას და ამიტომ რატომღაც უნდათ რომ დაეკრინებინა ყველას ბიძინა ივანიშვილი და ეთქვათ რომ აი ბიძინას რა უფლება აქვს საერთოდ რომ ნიჩეზე ლაპარაკოს. რატომაც არა, როდესაც უფალმა ადამიანი შექმნა თავისუფალი, მისცა მას სრული თავისუფლება. Ну, фикро, ყველა ადამიანს აქვს და აქ არაფერი არ იყოს ეს სასწაული, თან მითუმეტეს იმისა, რომ ბიძინა ივანიშვილმა აი აქ ესე მარტივი ისე ვთქვათ, კაცურად თეთრი რასაც ფიქრობდა, თქვა პირდაპირ, ეს იყო მე ვფიქრობ ვაშკაცობა მის ეს. ძალიან. ვაშკაც ანუ ნიჩესთან მიმართება ხტილობი და გულწრფელობით ისეთი დონე აქვს მას როგორც პიროვნებას, რომ უცხოელები ადარებდნენ ხოლმე მაშინ ვაცლავ ჰაველს. ან გამოჩენილ დისიდენტ. სხვათა შორის თავადაც ამბობდა, რომ მისი ერთ-ერთი ეს იყო, რა ქვია, ასაღამები. აი როცა უკვე სიტყვები წარმოთქვა, თაშოვის თელავში წარმოთქვა სიტყვა ცნობილი და ქუთაისში, უცხო დიპლომატები მეუბნებოდნენ, რომ ვასლავ ჰაველს შეშურდებოდა და მსგავსი სიტყვა იმდენად, როგორც პოლიტიკოსი გაიზარდა. მე სხვა მიზეზებს ამბობ.
ადამიანს, სწორედ რომ უფლება აქვს, რომ ქონდეს თავისი გადაცებები, ადამიანს რომელს ამდენი გაუკეთა თავის ქვეყანას. ვაყალიბე, მთელი პასუხისმგებლობა. ეს ფაქტი არ სხვაგანაც ხომ ბატონი ბიზნესმენს შეს მადლობის გარდა მაგრამ თქვენ უბრუნდებით ამ თემას და ყოველთვის სიამოვნებ. ივანიშვილმა შეძლო ის რომ ყოველ ქართველს გაუკეთა ის რასაც დღესდღეობით ძალიან ხშირად ძმა-ძმას ვერ უკეთებს ოჯახში. აი უფროსი ძმა უფროთუნცოს ძმას არ აქვს საშუალება აღარც ესურთიერთობა იყოს ოჯახები და ვერ უკეთებს ძმა-ძმას ვერ უდგას გვერდში ისე როგორც დაუდგა ყველა ქართველ საქართველოს მოქალაქეს. განუჩელა ტექნიკური წარმოშობის. ასე რომ, კიდევ ერთი მოგება. მაგრამ ფასუსთან იმას, მე არ მგონია რომ დაგონდეს, იმიტომ რომ ძალიან აუნდოდა დარჩენა და ამას სულ ამბობდა. მას არც ბზოლა არ უნდოდა რომ აუნდოდა, იძულებული იძულებული ხო? ამას აუნდოდა. მე საფრთხეს საქმე იმდენად წავა რომ იმდა ფაშკარა იქნება ეს მასი. ჯეჯრობით მან თქვა რომ ჯეჯრო ყველაფერი კარგად არის, მას ისეთ ინფორმაცია მისდის. ძირითადად ყველაფერი კარგია. ასე შემდეგ გამოჩნდა ალასანიას კრიზისი. ისე ბატონო პეტრე, აი მინდა ვთქვა, მაგალითად მე ხშირად მიწევს რეგიონებში სიარული, ქალაქშიც მიწევს სიარული, მოსახლეობასთან შეხვედრა. ძალიან ბევრი გზა დაიგო მაგალითად აი ესეთ ქუჩებზე, აი ლოტკინზე, ნაძალადევში, სოფლებში, რეგიონებში, სადაც ნამდვილად აი სააკაშვილის დროს არაფერი არ კეთდებოდა. თუმცა ხა მეორე რამ უნდა ვქნა თქვა, აი ორი მაგალითი მინდა მოვიყვანო, განსხვავებით სააკაშვილის დროს ჩვენ დავინახავდით ყოველ დღე სააკაშვილს ტელევიზორში სხვადასხვა ქუჩაზე და 10-20 მეტრიან მონაკვეთზე ნახავდით როგორ გახსნიდა ყველა ამ დაგებულ გზას. ერთ და იგივესაც. თუმცა ეს მართლა რაღაც აი ამ თვალსაზრისით კეთდება ქალაქში და ამის მოწმობა თუნდაც ჩვენ ქუჩაზე რომელსაც არავინ არ ხედავდა და გაკეთდა ნამდვილად და მეორე რამ ახლა მაგალითად წელს უკვე პირველი 2014 წელს მიიღო ხელისუფლებამ ესეთი გადაწყვეტილება და ყველა ომში დაღუპული მეომრის ოჯახს ეხმარებოდნენ ჯერ 500 ლარით ხოლო აი ახლა უკვე პირველი ანრიდან უკვე 1000 ლარით ეხმარებია ყველა ომში დაღუპულ. ეს საკმაოდ სოლიდური დახმარება, მაგრამ ისილარით რო გაეზარდა სააკაშვილი. ეს გადაგვაყოლებდა. არა, თუ გადაგვაყოლებდა. ჩვენ დავინახავდით ჯერ პირველ რიგში სააკაშვილს და მერე სხვადასხვა მთავრობის მაჩინოვნიკებს ამ ოჯახებში მისულებს და ეს მინიმუმ ერთი თვე იტრიალებდა სულ სხვადასხვა ტელეარხებზე. იგივე პედაგოგების ხელფასებზე, ასე. ანუ ამ თვალსაზრისით რაც აი მართლაცინათ, მედლის ორ მხარეზე რო საუბრობთ, რაც გაკეთდა, ესეც არის და ჩამოსულ კაცს შევხვდი. ესეთი ინტელიგენტი კაცი არის, გამართლებული ადამიანია, თქვა რომ სასწაული ნახეო. ბენზინის საწვავის დარიგდა, მიწას მოიხნა, დამშოვდა ყველაფერში კი მეთანხმებით. და ყველა ლანსავს თავს. საინტერესო რამე. ახლა საინტერესო. ეს რუსია იცით საქმე ბატონო პეტრე. საქართველოს ესე იგი დაკარგა ჩვენ დავკარგეთ საზოგადოება. და სამწუხაროდ უკვე აი ამ ოლიგარქულმა სისტემამ, რომელიც მათ დაიწყო შევარნაძის შემდგომ განვითარება, მოიტანა მიგვიყვანა იქამდე რატომღაც საქართველოს მოსახლეობას აი თქვენაც საუბრო, ყველაზე მთავარი ისაა რომ ფიქრობენ რომ ვიღაცამ უნდა გააკეთოს მათემატიკად, ვიღაცამ უნდა გაყიდოს მისი პროდუქცია, ვიღაცამ უნდა მოხნას, ვიღაცამ რაღაც უნდა გააკეთოს მის მაგივრად და თვითონ უნდა იდგეს ჭრილში. ასე არ გამოვა რა თქმა უნდა, საზოგადოება თავად უნდა იყოს ჩართული ამ პროცესებში. რაც ყველაზე საინტერესოა ბატონო პეტრე, ერთი კითხვა არ შეიძლება რომ არ დაგისვათ, რომელიც საზოგადოება ძალიან აინტერესებს. და თქვენ ამ თემაზე ძალიან ხშირად გავაკეთებული კომენტარები, არამარტო კომენტარები, სტატიები მაქვს უმე თქვენი წაკითხული, მაგრამ დღეს მინდა აუცილებლად დაგისვათ კითხვა ჟვანიას სიკვდილთან დაკავშირებით. ანუ ძალიან ბევრი საუბრობს რომ ჟვანია მოკლეს, ძალიან ბევრი საუბრობს იმას რომ ჟვანია არ მოუკლავდა, ანუ თავად გარდაიცვალა. ძალიან საინტერესო ასევე მისი ოჯახის პოზიცია, რომ ჩვენ ხედავთ, რომ რაღაც დროს განსაკუთრებულ მომენტებში მისი ოჯახი, მათ შორის გოგლა ჟვანი, რომელიც დღეს უკვე პარლამენტის წევრია და ძირითადად ეს არჩევნების დროს ხდება ხოლმე, ის გამოდის წვავე განცხადებებით, რომ ჟვანია მოკლეს, იძახის რომ ეს ნამდვილადასია, ამანდამიდასტურა, იმანდამიდასტურა, მე დოკუმენტები მაქვს, ჩემი თვალით მანახეს ყველაფერი პროკურატურაში. მაგრამ შემდგომში რა არის? ისეთ ამ არჩევნების ან რაღაც მომენტის შემდეგ
ჩვენ ხედავთ რომ ესე მიაყურადებენ, მიაჩუმებენ ამ საქმეს და რაღაც გარკვეული დროის შემდეგ გარკვეულ დროს წამოწევენ ხოლმე ამ თემას რაღაც სპეკულაციების მიზნით. რატომ ხა არის ბატონო პეტრე ყველაზე მთავარი ეს მინდა გითხოთ რომ რატომ არ ხდება და ვერ გამოიძიეს ჟვანიას საქმე, რა აბრკოლებს ამ საქმეს და რა ის მაგათად მოკლეს თუ არა და რა თქმა უნდა თქვენი აზრით საინტერესოა მოკლეს თუ ის კი მაგათად თავისით გარდაიცვალა. ხო ზურაბი რო გავიცანი 11 წლის ბიჭი იყო. მე 23 წლის. იმიტომ რომ მშობლებთან ერთად მუშაობდი, ფიზიკოსები არიან ის მშობლები. წინმორბედი ოჯახი, мама არის ცოცხალი, ბოსაჟვანია, ესეთი კიდს პრინციპული ადამიანი, ნამდვილი ნონკონფორმისტი, როგორც ქვია და ცნობილი ფიზიკოსი. აი თხევადი წყალბად საქართველოში მანდ იყო პირველი მაგალითი. მუშაობდა მაშინ სოხუმის სახელგარფულ ფიზიკში. ეს იყო ამ ადამიანთან მომეწია. ეს შემიწვის დიდი პატივი იყო მუშაობა. ეხლა წარმოდგენთ იმ დროიდან ვიცნობ, მე თხოვა ზურაბ 14 წელს უკვე სიდ ინჩესკა დოქტორ პარმენტესები ჩვენ ტაქსის თავმჯდომარე იყო და აი უკვე როცა იყო პრემიერ-მინისტრი 2005 წელს თებერვალში აი ესე გარდაიცვალა. ეხლა წარმოდგენთ როგორ მაინტერესებდა ყველაფერი. машина თუ ველაპარაკე მე არ ქონდა მაშინ საქციო პოლიტიკური თანამდებობა ვიყავი რა თავის კანცელარიის უფროსი მე ვიყავი მოხელე ერთ-ერთი ყველაზე მაღალი რანგის რა თქმა უნდა მოხელე მაგრამ არა საქციო პოლიტიკური თანამდებობის პიროვნება არა მინისტრი არა პარლამენტის წევრი მოხელე სულ სხვა არის მე დაველაპარაკე ზურაბის იმ მეგობრებს ერთგულ მეგობრებს ვინც მაშინ საქციო პოლიტიკური თანამდებობაზე იყო და ცდომა ქონდა ყველაფერი შესაბამის თარტირებში შემოწმება მიუღიათ, მასალებიც უნახავთ და დამსა ლაპარაკი უცხოვრებს. არა მარტო აქ მომშავე ელჩებს, არამედ ჩამოდიოდა ნაღარი რანგის უცხოელი, ინტერესი ძალიან დიდი იყო. მათ შორის მის დაგზავნა და ჩამოვიდნენ და დაკვირდნენ და აღჩნდნენ და ასე შემდეგ და ყველა მოდერდა იგივეს. რომ ხელისუფლებამ ჩვენ მოგცა სრული საშუალება გავცნობოდეთ ყველაფერს გამოძიების ჩატარების საშუალებას მოგცა. ჩვენ დავწყვეტით. ეს იყო უბედური შემთხვევა, უფრო მეტიც. ეს იყო სწორედ აი ამ გაზით ცეროთი, ფოთლები გამოწეული, გარდაცვალება და სხვა არის სააკაშვილის დროს. თუნდაც შეერთებული შტატების საბჭოს დეპარტამენტი ან ევროპის საბჭოს ადამიანის უფლებების კომისარმა არაფერი შეარჩინეს თავის ანგარიშებში. ანგარიშებში ყველაფერი არის. როინშავაძის ყრელობა თუ დავით სინდელიანის ყრელობა თუ სხვაები წლიდან წლამდე გადადის რომ აი არ არის გამოძიებული უნდა გამოიძიოთ ჟვანიას არაფერს გასცე არაფერს დარწმუნდნენ შეერთებული შტატების გამოძიების ფედერალური ბიურო თავისი წელი დასმაც დადო რომელზედაც საპედირებს ხოლმე სააკაშვილი მათ შორის შარშან წინ უკვე უნდა თქვა შარშან წინ ვიდრე გაუთავდებოდა ვადა გაკეთდა განცხადება დამასთან დაკავშირებით და აი ესე დაიხურა ეს ყველაფერი. ახლა რა ხდება? ახალმა ხელისუფლებამ ახალი გამოძიება თავიდან დაიწყო მოსვლისთანავე 2012 წელს დეკემბერში უკვე გამოძიება ინტენსიურად მიმდინარეობდა. ორი წელიწადია გასული. ორი წელიწადია გასული და შედეგები შეაჯამა ადმინისტრებათა დაცვის ჩვენმა ომბუდსმანმა ნანულაშვილმა. მან თქვა, რომ ახალი ხელისუფლების გამოძიება გაცილებით მეტი კითხვა დაბადა ხელისუფლების მოქმედების მიმართ. ვიდრე პასუხი გასცა იმასე, რაც მოხდა. ვინ ზურ სპეკულირებას ვაწყდებით ჩვენ? ექსპერტი, ხანდაზმული ადამიანი, ძემი ავადმყოფი დააპატიმრეს ისე, ვისაც უცხოელები, დიპლომატები და სპეციალისტები გაოგნდნენ. რისთვის, რატომ? ალტერნატიული დასკვნა არ არის დადებული და პროკურატურა აცხადებს, რომ აი შენი დასკვნა არასწორია და აპატიმრებს. ამიტომ თელეს მასზე პროკურატურას ედო წელიწად ნახევარი, რაც მე ფოტომონტაჟით გაუშვეს. ის ისე გამოიძიეს საჩქო. გოგლა ჟვანიას ის არის ხოლმე ძალიან ხშირად საინტერესო პოზიცია, რომ ну ადამიანი ეს მახსოვს რომ ერთხელ აი ამ თემაზე სერიოზულად აწამოწია ეს თემა ის იყო მაშინ როდესაც ის იყო პატრი პატარკაციშვილთან
და თქვა რომ ჟვანია მოკლეს და მე მაქვს ყველა მტკიცებულება ამისა და პროკურატურა მალავს ამ ყველაფერს. შემდგომში უკვე ეს იყო არჩევნების ივანიშვილი და საინტერესო რა არის, იცით, გოგლა ჟვანია ამ წუთას არის უკვე საქართველოს პარლამენტის წევრი და რასაც თქვენსაუბრობ ზუსტად მას შეუძლია ცნობა კონდეს ყველა ინფორმაციასთან და აქვს კიდევაც და დღესდღეობით უკვე საუბარი იმაზე რომ მისგან აღარ ისმის არანაირი რომ ალაგალა გამოდის, თუმცა მალე და ეს მალე ჩვენ გვახსოვს ჯერ კიდევ ესე იგი კვილაშვილის დროს თქვენს რომ როდესაც კვილაშვილი გადააყენეს და ფარცხალაძე დაიმიშნა უკვე მინისტრად მთავარ პროკურორად, მაშინ იყო საუბარი რომ სულ რამოდენიმე თვეში მორჩებოდა და დამთავრდებოდა და ნუ აი მე ვფიქრობ რა არის ცით ცენტრიმდე დაესვეს ერთხელ და სამუდამოდ, იმიტომ რომ ყველაფერს რომ თავი დავონებოთ, ზურაბ ჟვანია იყო საქართველოს პრემიერ-მინისტრი და ვფიქრობ რომ მიცვალებულით მით უმეტეს და მათ შორის პრემიერ-მინისტრი, რომელიც კარდაცული არის ადამიანი, არ უნდა შეიძლებოდეს და არ უნდა მიდიოდეს წლების მანძილზე манипуლირება მიცვალებული ადამიანის სახით. ისევ და ისევ სააკაშვილის მისცეს კარბლანში რომ აი ეს დემაგოგიას რო იყო ისევ ხელი და რომ გამაკეთა განცხადებები უკვე შარშანცი გავხსნა თორსა გოგლაჟვანიამ გააკეთა განცხადება ხალგარი რომ ქუთაისში იმყოფებოდა და იქიდან განცხადება გააკეთა მაშინათვის სააკაშვილი ფსბ-ს დასწნა უდებს ახალ ხელისუფლებას FBI-ს დასწნა უდებს ახალ ხელისუფლებას და ყველაფერი წერია მაგრამ ჩვენო გაუფრთელდი ზურაბ ჟვანიას ასეთ ხსოვნას მეგობრებმა და არ გამოაქვეყნეთ თუმცა ოჯახს ყველაფერი ვაჩვენეთ ეხლა აი ყველამ დასვას კითხვა ექსგუმაციის გაკეთება რა გახდა ორი წლის განმავლობაში და სულ იმაზე ლაპარაკობ აი ახლა გავაკეთებთ გვამის ექსგუმაციას ხო გააკეთე რა და უცხოელებთან ვერ მოილაპარაკეს რა უნდა მას ნება რო იყოს არ აქ პირდაპირ არის სახეზე ბინძური სპეკულაცია და ექსპერტმა ჩაჩვენ კიდევაც თქვა სასამართლოზე თქვა ეს საქმე უკვე 7 წელი რამდენი წელი მაგათია 9 წელია გაჩერებული და კიდევ 15 წელი გაჩერებული იქნება არა თვითონ ეწირება ამას იმიტომ ხო არა რაში ეცით საქმე რომ მე ვფიქრობ რომ უბრალოდ საზოგადოება ღირსია იმისა რომ იცოდეს სიმართლე მოკლეს ზურაბ ჟვანია საზოგადოება თუ გარდაიცვალა საზოგადოება ჯერ არისტოტელე ამბობდა რომ ნებისმიერი საზოგადოება ან ერი იმსახურებს თავის ხელისუფლებას. იმსახურებს. ამაში გეთახმით. დიდმა თურქმენმა ხალხმა დაიმსახურა თავის თურქმენბაში ადამიანი რომელმაც შეცვალა წელიწადის თვეების სახელები თავის გემოზე კონსტიტუციით დედამისის სახელი დაარქვა საპოლიტიკოების სახელი თვეებს. ასე თავის გემოზე შეცვალა კვირის დღეების სახელწოდებები. და თავისი ჩრდილო კორეის მსგავსი სუფთა ოქროს ხანდაკება დააყენა ცენტრალურ მოედანზე, რომელიც ტრიალებს და სულზე საჩვენებს. რა გააკეთა? ითავსებდა პრეზიდენტის, პრემიერის, პარლამენტის თავმჯდომარის თანდაობას, ამასთან ერთად ითავსებდა ევროპული ბანკის პრეზიდენტის და კიდევ 30 ოდენობა თანდაობას თურქმენბაში. და ამას შესანიშნავი ხალხია, შრომელი, კანონმორჩილი, მაგრამ ისტორიით ობიექტური ისტორიული პრობლემის გამო მან მიიღო ის ხელისუფლება, რომელიც ორგანული ნაწილია მისი. ასეა ჩვენთანაც ისი. ჩვენთან ასე. ჩვენ ყავს ის ხელისუფლება, რომელსაც ვიმსახურებთ. და სხვა შორის აი მაჰათმა განდის სიტყვები. იმ ინდოეთის დიდი ლიდერისა, რომლის ლიდერობით ინდოეთმა მოიპოვა თავის დროზე დამოუკიდებლობა. ჩერჩილი ამბობდა: მეშინია შევხვდე და თვალში ჩავხედა ამ ადამიანს. იმ დონის ლიდერი იყო მაჰათმა განდი. ჰაველი ვახსენებდა, მაჰათმა განდისას ჰქონდა ეს უდიდესი მორალური ზნეობრივი, ასე ვთქვათ, ძალა ამ ადამიანს. აი მას ვუთხრეს, რომ აი წლები გავიდა თავისუფლების რომ აი ავიმეხეთ ჩვენ. წავიდა აღკვალიფციურ პროფესიონალი ბრიტანეთის ადმინისტრაცია. სრულიად არაკონტროლირებული ბრიტანელი ჩინოვნიკები გამრიცხული აქ თამსარი მუშაობდნენ მხედა ყველაფერს აკეთებ. უნივერსიტეტები გახსნეს ყველაფერი ხო? ახლა ჩვენ კორუფციაში ვიხშობთ. ინდოეთს მართავს სრულიად არაპროფესიონალი ადამიანები, ხო? რომლებიც ფიქრობენ მხოლოდ იმაზე, რომ გამდიდრდნენ ახალაჯას არის ყველა მათგანი, მინისტრი თუ ადგილზე გუბერნატორი. ინდოეთი ინგლევა
და უკვე წამოყვეს თავი რაღაცა დაჯგუფებებმა და ამ დღეში ვარ და ამისთვის გვინდო და დამოკიდებლობა კითხეს განის. ვიცით მის პასუხი? რა თქმა უნდა. ხოლო თუნდაც იმისათვის, რომ ხალხს დაენახა სარგეში, რას წარმოადგენ ჩვენ, ინდოელი, ხოლო ამის გამო ხდება ბრძოლა, რომ ყოფილიყავი დამოკიდებლები. აი ამას ჩვენ ხო ჩვენ თავზე, ასე ვთქვათ, ჩვენ საკუთარ ტყავზე გავდივართ ყველაფერს. რაც მოგივა დავითაო, ყველა შენი თავითაო ჩვენზე ნათქვა. და აი ამ სწავლ შეცდომებით, რა თქმა უნდა თუ გადარჩევე, იმიტომ ეს არ არის გარანტირებული, გავალთ ფონს. სხვაგზა უბრალოდ არ არის. ბატონო პეტრე, დასასრულისკენ მიდის ჩვენი გადაცემა. და მინდა თქვენ რასაც მოისურვებთ, ჩვენ საზოგადოებას მიმართოთ თქვენი ხედვა თუ რა უნდა გაკეთდეს იმისთვის, რომ მართლაც 2015 წელი იყოს წარმატებული ჩვენი ქვეყნისთვის, რა შეიძლება, რა უნდა მოიმოქმედოს საზოგადოებამ, აი ამაზე. კი, აი ეს ანაბანა პოლიტოლოგიის, მაგრამ აი ჩვენ ქვეყნებში ეს ჯერ ასე ვთქვათ ხალხის სკოლებში და სულში და გონებაში არ არის ასე ჩაბეჭდილი, რომ იყვია. ნებისმიერი ხელისუფლება ასე ძალაუფლება რკინის, ხოლო აბსოლუტური ძალაუფლება რკინის აბსოლუტური. ეს არის კანონი. დიდი მოაზრონის პროტექტორის ჩამოყალიბებული კანონი. ძალაუფლება რკინის, აბსოლუტური ძალაუფლება რკინის აბსოლუტური. ამიტომ როცა ადამიანები იხულებენ ქუჩაში, მოხდება არჩევნები, აირჩევენ ახალ ხელისუფლებას და იყვნენ აი ახლა კარგი ხალხი მოიყვანეთ და ესენი საქმის მიხედავენ. და შემდეგ არჩევნებამდე არის სრული პასიურობა და ყველა თავის თავზე ფიქრობს, ხო? ეს არის უდიდესი შეცდომა. ჩვენ არავის არ გვიკვირს, როცა ძალიან კარგი პროდუქტი თქვა ხორცი ახალი ან თევზი. შევიძინოთ საოცხო, მაგრამ დავდოთ არა მასივაში, არამედ სიცხეში მაგიდაზე. და 1-3-4 დღის შემდეგ შევიდეთ და რომ დავინახოთ, რომ მოზები დაესია და სულთან შეუძლებელი ისე ხარს. ჩვენ ეს არ გვიკვირს. ჩვენ რომთ, ვაი მეს რა ყოფილა, ჩვენ ვიცით, რომ ეს ჩვენ შეგვეშალა. პროდუქტს ჩვენ არ ხვამთ. დასავლეთში მთავრობასაც მართვა ჭირდება ყოველდღიური ბრძოლა. ყოველდღიური ხელის გადაწევა თუ ბაგირის გადაკაჩვა, სამოქალაქო საზოგადოება იბრძვის თავისუფლებისთვის და ყოველდღიური მონიტორინგისათვის. ხელისუფლებაში ბევრი ადამიანი ცდილობს მაინც რაღაცა თავის ასაკს გაუსწრებს ამას ასე შემდეგ. ამ ბრძოლის შედეგებს კვირა არ გავაისრო, მაგრამ დავინახოთ დღევანდელ საფრანგეთში, გერმანიაში თუ ინგლისში. Ну, ამ მე მინდა ერთ რამეს გავუსვა ესე ხაზე ბატონო პეტრე, რომ ეხლა პირდაპირ ჩანს, რაც ყველაზე მახინჯი ჩამოყალიბდა სისტემა, რომელიც სხვათაშორის ეკონომიკასაც უნებს, რომ თავსოფლიოში ის მაღალ ჩინოსნები, ჩინოვნიკები, რომლებიც მუშაობენ, სამინისტროები იქნება თუ მერია იქნება ეს თუ სხვადასხვა ორგანიზაციები, მათ გაცილებით უფრო დაბალი ხელფასი აქვთ ვიდრე საშუალო დონის ბიზნესმენს. ჩვენ თან პირდაპირ ჩანს ქვეყანაში, რომ სახელმწიფო სტრუქტურებში არის გაცილებით დიდი ხელფასები, პრემიები, ვიდრე არამც თუ უკვე საშუალო ბიზნესმენებზე საუბარ. არამედ საკმაოდ ნორმალურ სოლიდურ ბიზნესმენებთან შედარებით. ანუ ეს არის საქართველოს ძრავო. ანუ ეს არის საკმაოდ, ესე იგი, საგანგაშო და აი მაგალითად იგივე იმერლიშვილის განცხადება, რომელიც მე ვფიქრობ მაშინვე უნდა გამოსულიყო საზოგადოება და უნდა გაეკეთებინა ამაზე განცხადება, როდესაც მან თქვა, რომ იცით, ახლა მე გიგაბოკერიას მანქანაში ვერ დავჯდებოდი, იმიტომ რომ იქ თამბაქოს სუნი იყო. ეს იყო დაცინო უბრალოდ საზოგადოების, ხო? და საზოგადოებამ გავშევასოთ, რომ გადახდილი იყო კიდე რა ვიცი 20-40000 დოლარი, რომ ახალი მანქანა იყიდათ. არ, მეტი ბატონო, თქვენ მომეტრე ეს იგი როგორ იყო? თავად ეს მანქანა იყო სულ 2 წლის და ამ მანქანაში იყო გადახდილი 60000 დოლარამდე. გიგაბოკერია რომელიც მოძრავდა 60-65000 დოლარი, ნუ აი ეს აბსოლუტზე იყო და შემდგომში იქნა შეძენილი ავტომობილი, რომელიც გადახდილი იყო 95000 დოლარი. მე დაგიწესეთ, რომ ჩვენ ის ჩავაბარეთ და ეს დავამატოთ. აა, გასაგებია. თუმცა პრეზიდენტი გამოვიდა, მაგალითად, არ შემიძლია ჩაგერთოთ. პრეზიდენტი გამოვიდა, ჩვენ პამპოლა პლასტენის სოციალისტების ტერმინებია და გამოვიდა იმერშვილიში და თქვა, იმერშვილის მოქმედებაში მე
ვერანაირ ნაბიჯს ვერ ხედავ ფუფუნებისკენ გადადგმულს. ხოლო ირინამ, ამის გარდა ქავტორინამ, შეიძინა 13,000 ლარად ტელეფონი ბიუჯეტიდან. მე შემიძლია გავაგზავნო ეს ყველაფერი, მე ვიყავი პირველი 95 წლებში მის გამოძიებისას, ვთქვათ, საპარლამენტო გამოძიების სათავეში კომისიის თავმჯდომარე ვიყავი, ამ ევროპიდან ირეგული დახმარების დაფამისთან დაკავშირებით, ხო? როგორც კი სამხო საზოგადოება აღარ ასრულებს ეგრეთ წოდებული ყარაული ძაღლის და შოუდის ფუნქციებს, ეს მიღებული ტერმინები, მაშინაცვე ძალაუფლები, მაშინ ყოფი ადამიანები ყირასე გადადიან და იყვნებიან ბოლომდე. იქ შეიძლება თითოეულ დარჩეს თავისი ოჯახური შვილობის და პატიოსნების გამო აბსოლუტურად გამოყენ, მაგრამ სისტემაზეა ლაპარაკი, უმრავლესობაზეა ლაპარაკი, ისინი იყვნებიან. ეს კანონია, ეს უნდა ვიცოდეთ. მეორე, დიდი მეცნიერი გელნერი ასე განმარტავდა: სამხო საზოგადოება არის ის საზოგადოება, სადაც თუ ადამიანს მოწოდება აქვს, რომ ფული აკეთოს და ბიზნესმენი იყოს, ის ამისათვის მიდის ბიზნესში და ხდება ბიზნესმენი. ამას ქვია სამოქალაქო საზოგადოება. ხოლო თუ საზოგადოება იმ დონეზეა, რომ ფულის გასაკეთებლად, ბიზნესის გასაკეთებლად ჯერ უნდა შეხვიდე ხელისუფლებაში და იქ დაიმკვიდრო მაღალი ადგილი, ეს ნიშნავს, რომ სამხო საზოგადოება არ არსებობს. ჩვენ აქ თქვა ეს ჯერ. ჩვენთან პარლამენტს რო გადახედოთ, სამინისტროებს რო გადახედოთ, ჩვენთან არის მწამსი, თუ ხელისუფლებაში არ ახარ, ხო, ბიზნესის კეთება გამორიცხული. ივანიშვილმა თქვა მაშინ სააკაშვილის დროს: მე დავრჩი ბოლო დამოუკიდებელი ბიზნესმენი საქართველოში, მეტი არავინ არ არის. ეს იყო ნამდვილად ასე. დღეს ცოტა უფრო ამ მხრივ შეღავათიანი სიტუაცია, ცოტა უფრო რატომიც ისეთ ყველა ბიზნესმენი მეუბნება, პირდაპირ ზეწოლა არ არის, მაგრამ მონოპოლიები დატოვეს. და როცა მონოპოლია დატოვებულია, მე რა უქნა საშუალო ბიზნესმენმა? გასაქცევი არსად არ მაქვს. მონოპოლიის სადავები ხელში უჭირავს, აწესებს თავის მონოპოლისტურ ფასს. და უნდა დავკოტრდე. ანუ სივრცე დატოვებული მაინც არ არის. და მონოპოლიები ამ ხელისუფლებას, ხო? შეეძლო მიეღო კანონი 2012 წელს დეკემბერში, სანამ წავიდა არდადაგებზე. ნაცვლად ამისა შარშა ნახვეწის წინათ, ადგილი არჩევნების წინ გვეუბნება თქვენობაზე, ხო? ეხლა ამზადებს ბატონი ზურაბი, რომელმაც სხვა რომ 160 ლარი საკმაოდ კი და სოლიდური თანხა, ეხლა მზადდება პაკეტი, რომელი პაკეტიც ხომ შეამცირებს მონოპოლისტების პრივილეგიებს. შუანიოს გამოძიების იყოს ნაპარტიად სხვა თემა, მაგრამ ახლა ვადარებ, ხო? კი, მაგრამ წელიწად ნახევარი რო ქონდათ. რატომ? რატომ მოიდოდეთ, კომპროექტი გამზადებული იყო. და რამდენი რამე. რატომ ალაპარაკებთ გოგორიშვილს, რომ აი გოგორიშვილის კოდექსით ტარდება არჩევნები, რომ ყიროდით ოპოზიცია არჩევნებამდე და ეხლა ამ კოდექსით რო ჩაატარეთ არჩევნები. რატომ ალაპარაკობთ ამას? კაციტაძის სიებით. და იგივე სიებით რომ ჩაატარეთ, ხო? თუმე კარგი ყოფილა? თუმე გოგორიშვილის კოდექსით და კაციტაძის სიების მორგებულია მათთვის, ვინც ხელისუფლებაშია მოსული. და ჩვენ საზოგადოება, ჩვენ სამხრ სადარი, ნოლი პრაქტიკულად ნოლი. ეთანხმები ბატონო პეტრო. ისე რომ დაეცვა 1700 ხელმოწერა შეგროვდა სამდღეში სექსუალური უმცირესობების დასაცავად შარშანწინ 17 მაისის შემდეგ. აი 20 წლებმა დაიარეს და ასე შემდეგ. 1700 თუ იყო ადამიანი აი ამ არასამთავრობოში არც კი ვიცოდი. თუნდაც შეგვიძლია, როცა გვინდა და როცა ფული შემოსულია თანხა, ხო? აი იგივე შემართებით რომ იცავდა ჩვენი სამხო საზოგადოება ძირითად უფლებებს, ეროვნულ უფლებებს და ეროვნულ საფრთხეებს. სულ სხვა შედეგები იქნებოდა. აი მე მინდა ყველას მოსურვა, რომ ეს წელი იყოს სამხრივ გარდატეხის წელი, გამოფხიზლების და მობილიზაციის წელი. მადლობთ. დიდი მადლობა მინდა გადავუხადო ჩვენ მსმენელს. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, დღევანდელი ჩვენი სტუმარი იყო ბატონი პეტრე მამრაძე, პოლიტოლოგი, ორი მოწვევის პარლამენტის წევრი, ყოფილი მთავრობის კანცელარიის ხელმძღვანელი. მოგილოცავთ 2015 წელს და ყველა ქართველს, არაქართველს, ყველა საქართველოს მოქალაქეს და საქართველოს გულშემატკივარს, როგორც საქართველოში, ასევე საქართველოს ფარგლებს გარეთ, მოგილოცავთ 2015 წელს და ეს წელი ყოფილიყოს თქვენთვის და ყველა თქვენი ახლობლისთვის წარმატებული და ბედნიერი. დიდი მადლობა.